Თუშეთისა და სიღნაღის რაიონის სოფლებში ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბები ადმინისტრაციულ შენობებში არ გახსნილი. თუშეთის რაიონის სოფელ ჭართალში მართველი პარტიის შტაბი მცხეთა მთიანეთის საინფორმაციო ცენტრმა გადაიღო. სიღნაღის რაიონის სოფელ ანარში განთავსებული შტაბი კი სააგენტო ინფოცხრამ. იურისტები ამბობენ, რომ ადმინისტრაციული შენობის ფართი მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას არ უნდა ეთმობოდეს და კანონის თანახმად ადგილობრივმა თვითმართველობამ იგივე უნდა შესთავაზოს ცესტროში დარეგისტრირებულ ყველა პარტიას. ზოგადად კი არასამთავრობო ორგანიზაციებში აცხადებენ, რომ უმჯობესი იქნებოდა ადმინისტრაციულ შენობებში კანონით საერთოდ აკრძალულიყო პოლიტიკური სუბიექტების საარჩევნო შტაბის გახსნა. დროანდელ შესაძლებელია, რომ ადმინისტრაციულ შენობაში გამგეობაში იყოს საარჩევნო შტაბი. ეს დაშვებული არის თუ ისეთ კანონით? ჩვენ ინფორმაციას არ გაძლევთ. მიშას ხალხი ვარ და ძირს ქართული ოცნება. ჩვენ უბრალოდ ჟურნალისტები ვართ. მესმის, არ ვეთანხმებით არანაირ ინფორმაციას არ ვაძლევთ. ქართული ოცნების ტელევიზიას არანაირ ინფორმაციას არ ვაძლევთ. გაუმარჯოს მიშას, მიშას ვემსახურები და ვარ ნაც მოძრაობის წევრები. პარტიის საარჩევნო შტაბი რატომ არის სოფლის საკრებულო შენობაში? მოდელად არ ვიცი რა. თქვენ რას წარმოადგენთ ამ შტაბში? Ну, не чемпси, да, мурики. Вот же моди, раси, раби, ваткуй, раби, раси, сухара, раби, раби. Раби, чира, сабу, ваткуй, убрауте. А, мурики, утру, раби, мне мой деста, калчет, пасуки, раби, чира. Вас на царму, ваткуй. Национальный мазрауби, цевреби, харт. Ну, радко вам, даба, раби. Тун. А конкретно адміністраційний орган, адекватний титмертлобіс цацесабулебас. Акс холод імис ресурси, რომ ერთი ოთახი გამოყოს ერთი პოლიტიკური სუბიექტისთვის, ეს უკვე თავის თავშივე შეიძლება გულისხმობდეს, რომ სხვა პარტიებს ანალოგიური პირობებით ხელმისაწვდომობის საშუალება ამ შენობაზე არ აქვს და შესაბამისად ეს უკვე იქნება ადმინისტრაციული რესურსის უკანონო გამოყენება.